Wilhelm Haufe, mätzyli Ingliseli. Germanuliidan targna utarxutsishwilma. Germaniis samkhretchi patara khalak Grunwieselshi davibade da aghizarde. Es khalakhe arafrit ar gamoircheuda sva khalakhebiskan. Shua Grunwieselshi ertitsitskna bazris moedania, shadrevnit damshvenebuli. Ikvia ratushis zveli, patara shenoba da momrigebeli mosamartlisa tu tsartchinebul vachartas akhlebi. Moydnis şori akhlo ki viçro kurchebze. Danarçeni mosaxleva dabinavebuli. Grünwieselle birbirmanet sakutari xuti titivit itsnoben. İciyan win riti xovrops. Holu tu oberpastors, burgomistrs an ĕkim sufraze tundats ert ganxhmavebul kerts gamoutanen, esambavi teli khalakis salaparakohteba. Nasadiles Grünwieseleli kalebi rogurtsitqian ertmanets daaphaseben holme. შეიქმწია შავყავასა და ტკביל ნამცვარს თან ამ ახალი ამბის თაობაზე მსჯელობენ შემდეგ კი ასკვნიან ობერ პასტორი ალბათ ლატარიაში ჩავიდა ფულს და უღმერთოდ ბევრი მოიგო ბურგომისტრმა ქთამი თო აიღო ჰეკიმაკი ეთყობა აფთიაქaris ოქროები ჩაიჯიბა რომ რაც შეიძლება ძვირი წამლების რეცეპტები გამოუწეროს ავადმყოფებს ახლა წარმოგიდგენიათ ბატონო ჩემო რა უსიამოვნო იქნებოდა გრიუნვიზელის નાრი კეთილმოწყობილი ქალაქისთვის ვიღაც კაცის სტუმრობა რომლის შესახებ არაფერი იცოდნენ არიცოდნენ თუ ვინ იყო ეს უცხო კაცი საიდან მოდიოდა რაუნდოდა მათ ქალაქში ბურგომისტრმა უცხო სტუმარს პასპორტი გაუსინჯა ხოლო როცა იგი ეკიმის სახლში ეკიმთან ერთად ყავას მირთმევდა ბურგომისტრი გამოტყდა ამ კაცის პასპორტი ბერლინიდან გრიუნვიზელამდე მთელი წესების დაცვით არის შეესებული, მაგრამ აქ მაინც რაღაც იმალება, რადგან გზავრი მეტისმეტად საეჭოად გამოიყურებოდა. ბურგომისტრი ქალაქში ღირსეულ და საპატო კაცად ითვლებოდა და გასაკვირი არაა, რომ ამ ლაპარაკის შემდეგ ჩამოსული კაცი საეჭო პიროვნებად მიეჩნიათ. უცხოელი თავისი საქციელით არავის ეჩხირებოდა თვალში, მაგრამ чемs თანამემამულეებს მაინც ვერ შეაცვლევინა აზრი. უცხოელმა რამდენიმე ოქროს სახლი დაიქირავა. უპატრონოდ რომ იყო მიტოვებული. მოატანინა ერთი ფორანი უჩეულო ხელსაწყოები. ღუმლები, მეტისმედად უცნაური ქურა, ალქიმიური ცდების ჩასატარებლად, დიდი ტიგელი, ხლახარა ქურა და იმ ნაკირავებს სახელში განმარტობდა. საჭმოს თვითონ იმზადებდა. მის სახელში სულიერს ვერ შეხვდებოდით. გარდა ერთი 그린ვიზელელი მოხუცისა, რომელიც მისთვის პურს, ხორცსა და წვანელს ყიდულობდა. მაგრამ ამ მოხუცებსაც მხოლოდ სახლის წინ კარში შეეძლო შესვლა, სადაც უცხოელი ნავაჭს გამოართმევდა ხოლმე. 10 წლისა ვიყავი, როცა ეს კაცი ჩემს მშობლიურ ქალაქს ეწuia. ახლაც გუშინდელივით მახსოვს ის აღელვება, ქალაქში მისმა ჩამოსვლამ რომ გამოიწვია. ნასადილებს ხო მამაკაცებივით კეგლის საתამაშოდ როდი მიდიოდიო. არც ასტუმბროსკენ უknieა პირი რათა საღამოხანს ხუერთან ერთად გაებოლებინა ჩიბუხი და გაზეთში დაბეჭდილ ცნობებს ესაუბრა. ამაო დეპატიჟებოდნენ სადილად ან ყავაზე. хан ბურგომისტრი დაპატიჟებდა, хан მომრიგებელი მოსამართლე დაუპატიჟებია ექიმსაც, ობერ პასტორსაც, მაგრამ უცხოელი რაღაცას მოიმიზეზებდა და მიპატიჟებაზე უარს ამბობდა ხოლმე. ამიტომ იყო ზოგი ფიქრობდა შეშლილიაო, ზოგი ამბობდა ებრაელი იქნებაო. ცხობი კი ხელაღებით ამტკიცებდნენ უთუოდ ჯადოქარი ან გრძნეული არისო 18-20 წლის რომ გავხდი იმ კაც მაშინაც უცხოელ ბატონად იხსენიებდნენ ქალაქში ერთ დღეს მოხეტიალე დასმა უჩეულო ცხოველები ჩამოიყვანა ქალაქში იმ ვიგენდარებს აკლემიცყავდათ რომელიც მაყურებს თავს უკრავდა ხოლმე მოცეკავე დათვითცა ადამიანის ტანისამოში სასაცილოდ გამოწყobili ზაღლებით მაიმუნები სწავლობ გაროინ ბაზობას რომ შეჭადიოდნენ. ასეთი დასები ქალაკ-ქალაკ და ეხეტებოდნენ ხოლმე, გსაჯوارედინებსა და მოედნებსე წარმოდგენებს მართავდნენ. ყურის წამღება დახმარებდნენ პატარა დოლსა და სალამურს. ცეკვავდნენ, ხტუნაობდნენ, შემდეგ კი კარგა დაკარ დადიოდნენ და ფულს აკროვებდნენ. დასი, რომელიც ამჟამად გრიუნ ვიზლსეს სტუმრა, სხვა დასებისგან იმით გამოირჩეოდა, რომ მას უზარმაზარი ორანგუტანი წავდა. ეს ორანგუტანი თითქმის ადამიანის სიმאַგლე იყო. ორ ფეხზე დადიოდა და საკმაოდ გაწორტმული ჩანდა. კომედიანტებმა თავიანთი ზაღლებითა და მაიმუნებით უცხოელი ბატონის სახთანაც ჩმოიარეს. უცხოელი სწორედ იმ დროს გამოჩნდა, როცა დოლი და ზურნა ახმიანდა. იგი ჯერ უხალისოდ ამოეფერა ბნელ ჟამთასulisagan ფერგადა სულ ფანჯaras, მაგრამ მალე გამოцоცხლდა. ყლას გასაოცრად ფანჯარაშიც გამოიხედა და ორანგუტანის ოინბაზო-ბაზე გულიანა დიცინა. am gartobistvis dasi imdeni verchlit daajildoa mtheli kalakhi alaparagda meore dilit brbom gza kanagdzo aklem skalatebi akides romlebsits mocherkhebulad iskhdan zaghlebi da maimunebi kholo mekhreebi da orangutani aklem sfekhta fekh mistevdnen ramdenime saatits arikhneboda gasuli komediantebi amasobashi kalakhis karibches gastsden utskhoilma batonma postashshi katsi gakzavna postis uprosis gasa otsrat ეტლი და სწრაფი ცხენები მოითხოვა და იმავე გზას დაადგა რომელსაც კომედიანტები გაუყვნენ. თელი ხალახი აღелდა, ვერაფრით გაეგოთ, საით გაემგზავრა უცხოელი. ღამე იყო, როცა უცხოელი ბატონი ხალახში დაbrunდა. ეტლში მასთან ერთად ახლა კიდევ ერთი კაცი იჯდა. ამ კაც შუბზე შляпа ჩამოეფხატა. პირსა და ყურებს კი აბრეშუმის თავშალი უფარავდა. გუშაკმა თავის მოვალეობა ჩათვალა, გამოლაპარაკებოდა მეორე უცხოელს და პასპორტი მოეთხოვა. უცხოელი ძალზე უხეშად გაეხმიანა და უცნობენაზე რაღაც დაიბურდუნა. "ჩემი ძმის წულია", - თავაზიანად უთხრა უცხოელმა ბატონმა გუშაკს და "რამდენიმე ვერცხლი ხელში ჩაუდო. ჯერჯერობით გერმანული ცუდად იცის და რაკი აქ გაგwechselეთ, ამანაც თავის ენაზე შეიგინა." ო, თუ კი თქვენი ძმისწულია შეუძليا უპასპორტოდაც შემოვიდეს ქალაქში თქვენთან იცხოვრებს არა? - ეკითხა გუშაგმა. რასაკვირველია და კარגה ხანსაც დარჩება აქ, უცხოელმა. გუშაგს სადავო აღარაფერი ქონდა და უცხოელი ბატონი და მისი ძმისწული ქალაქში შემოウშვა. მაგრამ ეს ამბავი არც ბურგომისტრს მოეწონა არც ქალაქის მოსახლეობას. ყველაფერს რომ თავი დაანებოთ გუშაგზე თუნდაც იმით განაწყენდნენ რომ უცხოელის ზმისულის ნალაპარაკებიდან ბევრი არაფერი ახსოვდა. ერთი ორი სიტყვით რომ დაмахსოვრებოდა ხომ გაარკყვდნენ სადაურები იყვნენ ყმაწვილი და ბიძამისი. გუშაგი ამტკიცებდა: მე რაც გავიგონე, არც ფრანგული იყო და არც იტალიურიო. ინგლისურს უფროქავდა და თუ არ verstebi, ახალგაზდა ბატონო, godem, წარმოთქვაო. ასე დაიხსნა გუშაგმა თავი გაჭيرვივიდან და ახალგაზრდა ბატონსაც სადაურობა დაუდგინა. ეს დღე იყო და მას მე ქალაქში ახალგაზრდა ინგლისელზე ალაპარაკდნენ.